Ucrainis prezident Petro Poroshenko sakartvelos jandatsvis qopil ministr Aleksandre Kvitashvilis Ucrainis mokhalakheoba mianija. Mis garda mokhalakheoba miiges Natalia Iareskom da Aivaras Abramovichusma. Mokhalakheoba mat mtavrobis kabinetshi postebis dasakaveblat sjirdebat. Aleksandre Kvitashvili jandatsvis ministrobis kandidatat Poroshenkos blokma tsaradgina. Arasasia Movnoda Uherhuli, Asia Paseben Sakartolos, Mtaurobis, Evropi, Opili Kartoli, Magalchinos, Nebis, Ucraina și Tanam Dobobobze, Savarau, Dodanishnos, Ministrebi Orko Anashoris, Urtier Tobebis, Shesazloga, Dahedoze, Salaparagnen, Vicepremieri Kahakaladze, Ambobstrom, Ucrainis, Heli Suplebashi, Imadamie, Nebis, Hilarom, Rebit Sakartolos, Zala Dobrevi, Regimis, Autorebi, Ucnen, Tkivneuli, Kneba. Tutun pacti ratmondaris arasasia mumnor adgan aksaubaria adamianebze romlebits faktivurat iqnen scenaristebi ziritadi autorebi imzaladobrivi rejimisa romelits mat sheknes tavianti khemzvanelis Mikhail Saakashvilis metaurobit da chven zalyan kargad vakhsos qodas ra khteboda 9 tsels ganmobashi kveqanashi mi arminda visaubro amaze tumtsa tu aseti gadasqotilebebi ikneba miqebuli ratmonda es tkivneuli ikneba chventvis ჩვენი ქვეყნისთვის, რადგან უკრაინა ჩვენ მიგვაჩნია ჩვენ მეგობარ ქვეყნად. როდესაც ერთ ქვეყანაში დანაშაულში ბრალდებული პირი შეიძლება ინიშნებოდეს სახელმწიფო თანამდებობაზე მეორე ქვეყანაში, რა თქმა უნდა ეს დადებითად არაესახება ურთიერთობებზე განსაკუთრებით, როდესაც აქტიურია ახლა ჩვენი თანამშრომლობა, როდესაც პრემიერ-მინისტრი თვითონ აპირებს გამგზავრებას იანვარში, როდესაც მიღებული გვაქვს მთავრობის წევრებს პირდაპირ დავალება, რომ ჩვენი საერთო ინტერესების სამსახურში მეტი ძალისხმევით გავაგრძელოთ თანამშრომლობა. ეჭვება რომ უკრაინის ხელისუფლება წავიდეს იმაზე, რომ სისხლის სამართალს შეჭვიდნენ პირები შესთავაზონ პოლიტიკურ თანამდებობები, ხოლო ვისაც ორგანიზტის და ვიზეც არ არის სისხლის სამართლის აქ მიახსნული, იქ ბუნებრივია უკრაინას თავის გააჩნია რაღაც გარკვეული ხედვები, თუმცა გამიკვირდება იმ პოლიტიკოსების დანიშვნა უკრაინის მთავრობაში, რომლებმა საქართველოს ჩააგდეს პრაქტიკულად რეფორმები და კოლაფსის წინაშე დააყენეს სახელმწიფო იმდენად, რომ საქართველოს მოსახლეობას მოუწია მათი სასწრაფოდ გადარჩევა. დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინაში ბევრი ნიჭიერი და გამოცდილი პოლიტიკოსია, ვისაც მსგავსი პოსტების დაკავება ძალუც. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ისინი უნდა იყვნენ და მათთვის უნდა იყოს ეს მისაღები, რაც შეეხება ჩვენს და უკრაინასთან შემდგომ ურთიერთობას. Არ მგონია ამან დაღი დაასვას ამ ურთიერთობას, თუმცა ნამდვილად არასასიამოვნო მომენტია და გადახედვას ალბათ საჭიროებს. მრავლად არის ინფორმაცია, სპეკულაცია, ჭორები ამ თემაზე, რაც ნამდვილად არ არის სასიამოვნო დღევანდელი კონტექსტიდან გამომდინარე. კონკრეტული ოფიციალური ინფორმაცია თქვენც რაც ხელთ გაქვთ ნამდვილად არ არსებობს და ამის თაობაზე დღეს ოფიციალური განცხადებაც გაკეთეთ. Კაკეთა ასევე განცხადება, რომ პრემიერს დაგეგმილი აქვს ვიზიტი. ჩვენ სულ ერთი კვირის წინ ჰქონდა ოფიციალური კონსულტაცია უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან. Ყოფილი მაღალჩინოსნების უკრაინის მთავრობაში შესაძლო დანიშნებს ეხმაურებიან პარლამენტის დეპუტატებიც. მართველი კოალიციის წევრები პრობლემას ვერ ხედავენ იმ პირების დანიშნვაში, რომელთა წინააღმდეგაც სამართლებრივი დევნა არ მიმდინარეობს. უმრავლესობის დეპუტატები უკრაინის მთავრობის გადაწყვეტილებას ქვეყანაში პროფესიონალების ნაკლებობით ხსნიან. საპარლამენტო უმცირესობა კი ყოფილი მინისტრების გამოცდილებაზე საუბრობს და მათი კანდიდატურების განხილვას დადებითად აფასებს. Ეს არ არის პოლიტიკური დემარში საქართველოს მიმართ, უკრაინას გადაწყვეტი, უკრაინის ხელმძღვანელობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ემსახურება როგორც ჩანს ამ დარგებში ესეთი სპეციალისტების, მაღალი დონის სპეციალისტების დეფიციტს. რაღაცა ლოგიკა შეიძლება იყოს, ხომ მათ აქვთ რაღაცა პოზიტიური გამოცდილება, იმის გამოყენება უნდა უკრაინას თავისი რეფორმებისთვის. მე უბრალოდ არ ურჩევდი ღირებულებების დონეზე ამ ადამიანების ღირებულებების, იმ ღირებულებების გაზიარებას, ღირებულებებიც ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას 9 წლის მანძილზე. უკრაინის ხელისუფლება, ისევე როგორც ევროპელები და ამერიკელები, აცნობიერებენ, რომ საქართველოში ის ადამიანები, ვინც გაატარა ასეთი რეფორმები, რომელმაც საქართველო ძირფესვიანად შეცვალა და მართლა უკეთესობისკენ წაიყვანა, ამ ადამიანებს გამოყენება ჭირდება და თუ უკრაინაში ესეთი ადამიანები იქნებიან გამოყენებული, მე ვხედავ მხოლოდ პლუს.
საქართველოს თვის პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს ადამიანები იქ საქართველოს წარმოადგენენ და ნუგუნია საქართველოს თავრობას, რომ ისინი არიან საქართველო, ისინი არიან ქართული ოცნება და იქ ის ადამიანები, ვინც დაეხმარებიან უკრაინას და სხვა ქვეყნებს, ისინი არიან საქართველო. თანამდებობებზე დანიშნვის კანდიდატებზე ზღულაძისა და ალექსანდრე კვიტაშვილზე ისაუბრა უკრაინულ მედიასთან საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა. ეს პრემიერისა და პრეზიდენტის მხრიდან უპრეცედენტო ნაბიჯია, თუმცა უცხოელი ასეთ შემთხვევაში პირობითია, რადგან ჩვენი ქვეყნები მჭიდროდ არიან ერთმანეთთან დაკავშირებული. Მე ნიუ-იორკიდან ალექსანდრე კვიტაშვილთან ერთად ჩამოფრინდი, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის პოსტზეა წარდგენილი. ის ჩემი ძველი მეგობარია და მან ბევრი კარგი რამ გააკეთა. ეკა ზღულაძესთან დიდი ხნის მეგობრობა მაკავშირებს. ის შინაგან საქმეთა მინისტრის კარგი მოადგილე იყო. ბოლოს კი თავად გახდა მინისტრი. ის ძალიან ჭკვიანი, მოწესრიგებული და კარგი ადამიანია. საუბარია სხვა კანდიდატურებზეც. ისინი უკრაინულმა მხარემ შეარჩია, თუმცა ჩვენი აზრიც იკითხა. Gushin Petro Poroshenkos blokma shinagan sakmeta ministris moadgileobis kandidat Seka Zguladzesats mousmina. Sainformatsio saagento Kiev Postma informatsia gavtsela Mikhail Saakashvilis Ukrainashi vitsepremierat shesazlo danishnis shesakheb, tumsa qopilma prezidentma moguianebit aghnishna rom man shetavazebaze uari tkva. Ministrta kabinetis shemadgenloba Ukrainis radas dges tsaredgina.